სახელით ამამისეთა დაცისეთა დაცმისის უმისეთა ჩვენთან არს ამენის შეცემით აღასრულეთ საღვთო ლიტურგია მისი უწმინესობის ლოცვა კურთხევით შევასრულეთ მსახურება ყველას გილოცავთ ამ დიდი სიხარული და მადლით სავსე დღესასწაულს წმინდა მამის ღირსი მამის შიომღვიმელის ხსენების დღეს განსაკუთრებული დღესასწაულია თითოეული ჩვენთაგანისათვის საქართველოს ეკლესიისა ჩვენი მრევლისათვის და განსაკუთრებულია და არ არის შემთხვევით, რომ ყველიერის პირიატის ხუჩაბაც დიდი მარხვის დასაწყისის წინ აღნიშნება. თქვენ ასევე იცით, რომ შიომღვიმელის ხსენება არის 22 მაისი ახალი სტილით და ყველიერის ხუჩაბაც დაწესდა დედა ეკლესიის კურთხევით იმისათვის, რომ აი მარხვის დაწყების წინ ჩვენ კიდე თაყვანისმცემლად ავიღოთ ლოცვა კურთხევა, შევევედროთ მას წმინდა მარხვის დასაწყისი, აი მომავალი კვირა იცით არის მიტევების შენდობის კვირა, ქრისტიანების შენდობას თხოვენ ერთმანეთს და იყო ესეთი ტრადიცია პირველ საუკუნეებში, რომ აი ბერები როდესაც ასპარეზზე მარხვის წინ გადიოდნენ, ერთმანეთს დაემშვიდობებოდნენ, შენდობას თხოვდნენ და მიდიოდნენ სამოღვაწეო და არავინ იცოდა თუ როგორ მოღვაწეობდნენ გარდა ღმერთისა და მათი მფარველი ანგელოზისა და აი ამიტომ ემშვიდებოდნენ ერთმანეთს და აი მართლაც არც ის იცოდნენ აღდგომაში ხდებოდნენ თუ არა ცოცხალი. გეთვა რაღაც დაგვასწრის, მაგრამ ჩვენ ყოველი დღე უნდა ვიცხოვროთ როგორც დღე უკანასკნელი, რათა ღვთის წინაშე ბოლომდე დავიხარჯოთ და დრო არც ერთი წუთი წამი არ დავკარგოთ სულიწმინდის მადლის მოსახვეჭად. აი ესე მოღვაწეობდნენ ჩვენი წინაპრები, აი ამ მოღვაწეობისათვის იქნა ყველა წმინდა ღვთისმშობლის მიერ მოვლენილი ის ციხდომი მიწაზე საქართველოსზე ივერიის სულიერი სიმტკიცის სარწმუნოების განსამტკიცებლად და გასაძლიერებლად მეექვსე საუკუნეში იოანე ზედაზნელის წინამძღოლობით 12 ასურელი მამა და მათ შორის ერთ-ერთი გამორჩეული ნათობის სვეტი სულიერების სარწმუნოების მოღვაწეობის ბერმონაზმური ცხოვრების არის შიომღვიმელი, რომლის მიერაც არის ეს უდაბნო მომუშაკებული. აი ეს ისეთი დიდი შოუალი ტყე იყო, როცა აირჩია მოძღვის კურთხევით, იოანე ზედაზნელის კურთხევით შიომღვიმელმა ეს ადგილი. ბავშვობიდან იყო გამორჩეული, ძალიან დიდგვაროვანი, დიდარ ოჯახის წარმომავალი იყო და როდესაც უკვე ასაკში მშობლები წავიდნენ მონასტერში, ბერმონაზმული ცხოვრება გადაწყვიტეს, ის ჩუმატის იგი დადიოდა იოანეს ზედაზნელთან ლოცვა კურთხევა და რჩევა დარიგებისათვის. თვითონაც ყველა აი მონები გაანთავისუფლა, მთელი მისი ქონება დაურიგა გაახაკებს და დაიწყო მოღვაწეობა და იოანე ზედაზნელმა იწინასწარმეტყველა მაშინ, როდესაც ჯერ კიდევ ერისკაცი პირველად მივიდა, იწინასწარმეტყველა მისი დიდი ღვაწლი, დიდი ბერული ცხოვრება, დიდი მოღვაწეობა, რომ ის იყო რჩეული ჭურჭელი ღვთისა და ეს რჩეულმა წმინდა ღვთისმშობელმა, როგორც აღნიშნეთ, სხვა ძმებთან ერთად მოავლინა საქართველოში უდიდესი სასწაულები ახლდა მათ ჩამოსვლას. პირველი ის, რომ ანტიოქიიდან, ასურეთიდან ჩამოვიდნენ წმინდა მამები და კათალიკოს წინასწარ ეუწყა საქართველოს კათალიკოს მათი მოსვლა. მისალმება იყო საოცარი, როგორ გაჩერდა მკვარმა დიდება შეწყვიტა და ესე გადმოვიდნენ ქართლსა ხველეძე მამები. უამრავი სასწაული ახლდა ისიც, რომ ქართულად მეტყველებდნენ, რომ ჩამოვიდნენ უკვე მეტყველებდნენ ქართულად, სულიწმინდის მადლით დაიწყეს მათ საუბარი და აი ამ უდაბნოში მარტონ ყველა წმინდა ღვთისმშობელს მინდობილმა მოძღვრის ლოცვა კურთხევას მინდობილმა დაიწყო დიდი მოღვაწეობა, ღვთის დიდება და თქვენ იცით როგორ ისე იგი მოვიდა მასთან პირველად ნადირობაში ყოფი ევაგრე, რომელიც მთავარი იყო ერისთავარი და როგორ მოიხიბლა მისი მოღვაწეობით, როგორ დაინახა, რომ აი მადლი ღვთისა არის ამ ადამიანზე და თუ რამდენად მნიშვნელოვანია ძიება მარადიული დიდებისა, სათასასუფლოების ძიება რამდენად მნიშვნელოვანია მიწიერ დიდებასთან შედარებით და როგორ გადაწყვიტა მან, რომელიც ასევე მეფის ერთ-ერთი მარჯვენა ხელი, ფარსმან მეფის ერთ-ერთი მარჯვენა ხელი იყო, როგორ გადაწყვიტა ბერული ცხოვრება და ევაგრე დაარჩა მასთან და დაიწყო აღშენებლობა მონასტრისა საოცარი და აიო რას ითხოვ, როდესაც კითხეს, აი რას ითხოვ, რას ითხოვ ჩვენგან, რა გჭირდება ესეთი ხორციელი მატერიალური, აი შიომღვიმელმა აკურთხა, რომ ჩვენ არაფერი არ გჭირდება გარდა ღვთის წყალობისა და თქვენ რაც გნებავთ, ის შესწირეთ, ის გააკეთეთ, რაც გნებავთ ღვთის გულისათვის და აი დაიწყო
მშენებლობა დიდი მონასტრისა და ცნობილია რომ 2000-მდე ბერი მოღვაწეობდა ერთდროულად შიომღვიმის მონასტერში წარმოიდგინეთ რა დიდი ინსტიტუტი იყო ბერმონაზული როგორ დიდება იყო ღვთისა რა წყალობა იყო და რა წყალობა არის დღეს აი წარმოიდგინეთ საერთოდ ასურელი მამების მოღვაწეობაში აი 14 საუკუნე გავიდა 1400 წელი და დღემდე ყველა მონასტერი არის მძლავრი ინსტიტუტი საქართველოში ბერმონაზნობის სიმტკიცის სარწმუნოების გამტკიცების და ბერმონაზნობის გაძლიერების რომელიც თქვენიცით რომ არის ხერხემალი ეკლესიისა თვითონ ეკლესია არის სული ერის სული როგორც აი ადამიანის შედგება სულისა და სხეულისაგან ისე შედგება ერის სულისა და სხეულისაგან და ჩვენი ეკლესია მართლმადიდებელი ეკლესია სულია ერის ხოლო ამ ეკლესიის ხერხემალი არის ბერმონაზნობა და ეს ხერხემალი ასე ძლიერ მონასტრებს უჭირავს დღემდე და იქნება ვიდრე მეორე მოსვლამდე ვიდრე საშინელ სამშაბათში და აი მადლობა ღმერთს აი ჩვენ რომ აი გზაზე გავართ როგორც ყველა წმინდა ღვთისმშობელმა წარმოიდგინე რა დიდი კუთხეა ეს მეექვსე საუკუნეში გამოგზავნა სარწმუნოების გასამტკიცებლად და მათ მიერ გამოგზავნული ეს ბერები და წმინდა მამები დღემდე აგრძელებენ მოღვაწეობას ისევე როგორც ყველა წმინდა ღვთისმშობელი ვიდრე მეორედ მოსვლამდე დაიცავს და დაიფარავს სულიად საქართველოს და გაამთლიანებს და აღადგენს მას როგორც არაერთხელ გორი საოცარია შიომღვიმელის თუ ცხოვრების ვანძილზე თუ როგორ სასწაულებს ახდენ და თუ ფასმან მეფე როგორ მოიხიბლა როდესაც დაინახა ეს მადლის სვეტი ედგა ამ უბრალო ბერს ამ მოღვაწე ბერს და ეგო მოიდრიკა მუხლი მეფემის წინაშე და შემდეგ უკვე მიბაძვით ყველა თანხლებმა პირებმა მეფისამ ასევე გაიმეორეს ეს თაყვანისცემა მაგრამ აი მეფეზე გარდამოვიდა მადლი რომ მეფემ შეიცნო ღირსი მამაში უღვიმელი თორე ეს მადლის მატარებელი და ამ ნათლის სვეტის მატარებელი ყოველთვის იყო აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია ისევე როგორც აი თაბორის მთაზე მოციქულებზე გარდამოვიდა მადლი რომ მოციქულებმა დაინახეს მაცხოვარი გაბრწყინებული მითარცა მზე აი ესე დღეს თვითონ თქვენთაგანზე თვითონ ჩვენთაგანზე არის მადლი გარდამოსული რომ დღეს აქავარ და თაყვანს ცევ შიომღვიმოს და შევთხოვთ რომ გაამტკიცოს სარწმუნოება ჩვენი რომ ავიღოთ ლოცვა კურთხევა რომ მართვა ჭეშმარიტად სინანულისა იყოს და ბედნიერი აღდგომა გაგვითენოს ძვლიათ საქართველოს მისი უწმინდესობის წინამძღოლობით გააძლიეროს ჩვენი ეკლესია და გაამთლიანოს ძვლიათ საქართველო უამრავი სასწაულები როგორც თქვით რომ სიცოცხლის მანძილზე თუ გარდაცვალების აღსასრულის შემდეგ სასწაულებრივი იყო მისი მოღვაწეობა ღვიმეში სადაც ვითარცა ილია წინასწარმეტყველს როგორ ესე იგი ყვავი უზიდავდა საჭმოს და გამოკვებავდა ხოლმე აი როგორი სასწაულია ადამიანი როგორ ახლოს არის ღმერთთან რომ ასეთ სასწაულს აღასრულებს უფალი მისთვის და როგორი სასწაულია ეს როგორ ძლიერ დაფუძნებული მონასტერი რამდენ წმინდა მამას ბელთავას მათ შორის ალექსანდრე ოქროპირიძე არის აქ გასვენებული და რამდენ წმინდა ბელთავას მოღვაწევია და რამდენი ადამიანი გავხდარა და ჩაწერილა ცხოვრების წიგში და გამხდარა წმინდათა გასის ისეთი პირი ამ სახელებს ჩვენ არ ვიცი წარმოედგინეთ ერთდროულად რომ 2000 ბერი მოღვაწეობდა აი რამდენი რა დიდი მადლია და რამდენად დღეს ასევე ჩვენ მადლობა ღმერთს აი ესეთი მემკვიდრეობა სულიერ მემკვიდრეობას და მე საქართველოს აგრძელებს ჩვენი წინაპრებისა და ყველა წმინდა ღვთისმშობლის კუთხეებისა მე მინდა მოგილოცოთ თითოეულ თქვენთაგანს გადმოგცეთ მისი უწმინდესობის მოლოცვა და ლოცვა კურთხევა დღევანდელი დღე და შევთხოვოთ შიო ღვიმელს ღირს მამას რომ დაალოცოს ჩვენი ეკლესია და სულიად საქართველო მიდა განსაკუთრებით მიულოცო მამა მიქაელ წინამძღვარს ამ მონასტრისა ძალიან მშრომელ ადამიანს ღვთის მოყვარე და ძმობა დაალოცო რომელიც ასევე სამაგალითოა ჩვენს ეკლესიაში ინსტიტუტი ბერმონაზნობისა და ძმობა შიო ღვიმის მონასტრისა ერთმა დაგლოცო და გაგაძლიეროთ და ერთმა დიდი მადლი უცხოდ მადლი გაატანოს თითოეულ თქვენთაგანს შიო ღვიმელის ლოცვა კურთხევით რომ ყოველი ჩვენი საცხოვრებელი თხოვა შეგვისრულოს უფალმა და მოგცეს მადლი სინანულისა მაგრამ არასოდეს დაგვავიწყდეს რომ აი მთავარი ლოცვა დამოკიდებულება აი მართვის დაწყების წინ განსაკუთრებით მართვის გახსენება არის ლოცვა მეზვირისა რომ ერთო მიხინეთ ცოდილს ამასა და შეგიწყალები ასეთი თავდაბლობით მოსული როგორც თავდაბლობა ახასიათებდა ასურელ მამებს დავით გარეჯელს მათ შორის საოცარი თავდაბლობის მაგალითია ასევე თავდაბლობით უნდა მოვილოცოთ და წავიღებთ დიდ მადლს ანუ თუ ძალა ან თავდაბლობაშია და
ირსმა მამამ შეხვდება მოგცეს მადლი თავდადებისა სულიერი მოღვაწეობისა და ჩვენი ქვეყნის აღმშენებლობისა და გამთლიანებისა ჩვენთან არს ერთი ეს ყველა მისამდებლოებას მეუფე ეფრემს რომელიც ასე მოგზავნა კათოლიკურია ეპარქიაში ჩაატარა და ველთან ერთად ჩვენთან შემოგვიერთა და გაგვახარა და გაგვაცნიერა რომ დაგმოწეს და დაგმოწყვეს გილოცავს ამ წირვალენ დასასწაულს, როდესაც ქართული სამოციქულო ეკლესია იხსენებს უდიდეს წმინდანს ღირსმამა შიომღვიმას და დღევანდელ დღეს უკავშირდება ის უდიდესი სასწაული, როდესაც მისი წმინდა ნაწილები მღვიმედან ამოიწეოდა ზემოთ. ეს იმის ნიშანია, რომ გარდაცვალების შემდგომაც ღირსმამა შიომღვიმელი ისევ ზრუნავდა თავის სამცხეზე, თავის მრევლზე, ხდებოდა უამრავი სასწაულები და ადამიანებს საუკუნეთა წაშვალება პატივი მიეგოთ ამ სიწმინდისათვის. მაგრამ თქვენ იცით, რომ მე-17 საუკუნეში მტერმა შაჰ-აბასმა შეურაცხო ეს დიდი სიწმინდე და თან წაიღო იგი თავისთან სპარსეთში და გამოჩნდა ამ უდიდესი წმინდანის უდიდესი ძალა, სულიერი ძალა, როდესაც ესეთი სასტიკი დაუნდობელი და მრავალრიცხოვანი მტერი აიძულა უკანვე დაებრუნებინა სამშობლოში, თავის სავანეში ეს უდიდესი სიწმინდე. ამით კიდევ ერთხელ გამოაჩინა ღირსმამა შიომღვიმელმა თავისი ერთგულება ღვთისმშობლის წილხვედრი ივერიისადმი, იმ ადგილისადმი, იმ სიწმინდისადმი, სადაც დღევანდელ დღეს თითოეული ჩვენთაგან მიმყოფებით. დღევანდელ დღეს ჩვენ ჯერა, რომ დადგება დრო, ღირსმამა შიომღვიმელის მეოხებით დღესაც დაგვიბრუნებს უფალი ყველა იმ დაკარგულ ტერიტორიებს, ყველა იმ დაკარგულ ტაძრებს, მონასტრებს, დროებით მიტაცებულ ყველა იმ სიწმინდეს, რომელიც სამწუხარო დღეს ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ტერიტორიის ფარგლებს გარეთ აღმოჩნდა. ამიტომაც არის საჭირო ამ დიდი ღირსმამის მიმართ ლოცვა, მეოხება, დღესასწაულის სიხარულით დიდებით აღნიშნა, რომ შევთხოვოთ უფალს, რომ აი ამ განსაცდელში წმინდანთა მეოხებით, ზეციური საქართველოს, ზეციური დედა ეკლესიის მეოხებით უფალმა ისევ გააერთიანოს, გააძლიეროს, გაამთლიანოს სრულიად საქართველოს, სწორედ მონასტერთა ღირსეულ მოღვაწეობაზე და განსაკუთრებით აი ამ მონასტრისა, რომელიც ჩვენი ცნობა როგორც სამეფო მონასტერი, აი ღირსი წმინდა მეფე დავით აღმაშენებელი რაოდე უდიდეს პატივს მიაგებდა ჩვენი წმინდა მეფე, ცნობილია მისი ანდერძი და სწორედ ინებოს უფალმა, რომ აი ეს ერთობა, ესეთივე პატივის მიგება სიწმინდათადმი მონასტერისადმი ყოფილიყო დღევანდელ დღეს საქართველოში, რომ ერი და ბერი ერთად ყოფილიყავით და სწორედ აი ამ მონასტრის ყველა ჩვენი ქართული სავანისა და სიწმინდის ლოცვითა და მეოხებით უფალმა კიდევ ერთხელ დალოცოს, გააერთიანოს და გაამთლიანოს სრულიად საქართველო. ჩვენი უწმინდესი თერგძელი გვიყოფოს უფალმა, რომლის ლოცვითა და მეოხებით დღეს მადლობა უფალს, რომ აქ შევიკრიბე და საქართველო კიდევ ფეხზე დგას. უდიდესი პატივით მეუფე პეტრეს ულოცავ, რომელმაც დღეს აქ აღასრულა სამხო ლიტურგია, მამებს, მამა მიქაელს და მისი ნამწყობობითაც აქ ღირსეულად მოღვაწეობენ მამანი და თითოეულ თქვენთაგანს გაგატანოთ უფალმა სიწმინდე მადლი და კურთხევა ღირსი მამა შიომღვიმელის. ბრალას დაესწრეს. აი წმინდა ნაწილითაც გადავსახოთ ჯვარი. აი ეს ყველანი ესე უნდა გამოგზავნოთ, რომ აქ ერთხელ კაპიტან ადამიანმა გაიაროს. ყველა ერთხელ. რიგრიგო. Thank you.